უწყვეტი დენის წყარო. მოგესალმებით როგორც ყოველთვის, მოკლე ჩართვებით, ეგრეთ წოდებული UPS-ი, ხო? როცა არა გვაქვს დენი, ვაკვირდებით, ხო? არსებული მშვენიერი დივაისი და მოხმარებას ვაკვირდებით, ხო? 138 ვატი, 99%. ხო, ტევადობაზე არის დამოკიდებული. არსებული მიმართულება ემსახურება. ცხელი წყალი გვაქვს დენის გარეშე და გათბობას გვაქვს დენის გარეშე კიდე. ნუ, მე მგონი, რა ვიცი, ამაზე კაი მოგონება. კერძო სექტორში განსაკუთრებულად არაფერი არაა, როცა გვაქვს ცხელი წყალი დენის გარეშე და გათბობაც ტევადობაზე არის დამოკიდებული. ნუ არსებული ახლა ამ მიმართულებით თუ ვიმჟავებთ რაღაც საშუალოდ ხო 12, 14, 15 საათი, ანუ ჩართვების ციკლებით მაინცაა დამოკიდებული რა სახით ჩაერთვება არსებული აგრეგატიც, არსებული აგრეგატის. ამიტომ როცა არა გვაქვს დენი, ცოტა ეკონომიურობაც აქტუალური გვექნება, ხო, რაც ნაკლებად ჩაერთვება ეგრეთ წოდებული გამწვავეს, რაც სუთუმო ისეაც მუშაობს ყოველთვის იგივენაირად იქაც. მეტი მოხმარება გვექნება, ხო? ამასობაში 98% ჩამოდივართ 135 ვატი ცვალებადობაც აქვს და უწყვეტ დენის რეჟიმში გვაქვს მიმართულება, ხო? რატომაც არა, ხო? გამოყენების აქტუალურობა 21 საუკუნეში ვიტყოდი, რომ იქნებოდა ნომერ პირველი, ვინაიდან არა გვაქვს კიდე ერთ ვიძახი დენი, ამასობაში გათბობაც გვაქვს, რაც არის აუცილებელი და ცხელი წყალიც. ხო?.